დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის რეგიონულ დეპარტამენტში მსოფლიოში გავრცელებული კორონავირუსის შესახებ ქუთაისის სამედიცინო დაწესებულებების ხელმძღვანელებს ტრენინგი ჩაუტარდათ. ხელმძღვანელებმა კორონავირუსის წინააღმდეგ გასატარებელ ღონისძიებებთან დაკავშირებით საჭირო ინფორმაცია მიიღეს. Როგორც კონსტანტინე გვეტაძე ამბობს, მსგავსი ტიპის ტრენინგი ყველა სამედიცინო დაწესებულების წარმომადგენლებისთვის აუცილებელია, რათა ახალი კორონავირუსის აღმოჩენისთანავე სამედიცინო დაწესებულებამ სწორი საპრევენციო ღონისძიებების გატარება განახორციელონ. ნაკლებად საშიში ქვეყნების ზონიდან საქართველომ უკვე რისკ ქვეყნებს შორის გადაინაცვლა. საქართველოში ამ დრომდე კორონავირუსის სულ ორი შემთხვევა გამოვლინდა. პირველი შემთხვევა ორი დღის წინ დაფიქსირდა, ხოლო კორონავირუსთან დაკავშირებით გავრცელება, რა თქმა უნდა, მოსალოდნელი არის, რა გამორიცხული არაფერი არ არის, იმიტომ ეს არის ჩვეულებრივი ვირუსი, რომელიც ყოველთვის იყო სხვადასხვა ფორმით, მეტუმეტეს ამ ტიპის, ამ კორონავირუსის ოჯახის წარმომადგენლების სხვადასხვა ფორმით, გასულ წლებშიც იყო 2012-ში, 2010-ში. ამიტომ გავრცელება ამის, რა თქმა უნდა, მოსალოდნელი არის, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, ქვეყანა უნდა იყოს მზად. Და არის სრული მზაობა, რომ ყველა ეს პროტოკოლი, რასაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მოგვაწოდა და რაც შეთანხმებული არის თვითონ ჩვენი ქვეყნის მთავრობასთან, დავიცვათ ეს ელემენტარულად დაწყებული საზღვრებიდან და დამთავრებული სამედიცინო დაწესებულებებიდან. შესაბამისად ვართ გადასული უკვე აქტიურ ფაზაში, რასაც ჰქვია პრევენცია, პრევენციული ღონისძიებები. დღეს ჩვენ შევკრიბეთ ქუთაისის სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელები და მათთან ერთად გავივლით ჯერ ერთი ზოგადად კორონავირუსის შესახებ უახლეს ინფორმაციებს და გარდა ამისა დატრენინგდებიან ყველა იმ მოსალოდნელ სცენარზე, რაც შესაძლებელია განვითარდეს იმერეთში კორონავირუსთან დაკავშირებით. მოიხსენებათ, სახელმწიფოს მიერ ამ ეტაპზე გამოყოფილი არის მთლიანად ასეთი პაციენტების მიღებისთვის 4 ინფექციური საავადმყოფო თბილისში, ქუთაისში, ბათუმსა და ზუგდიდში, მაგრამ თეორიულად დასაშვები არის, რომ პაციენტები გარკვეულწილად მოხვდნენ სხვა ტიპის სომატურ დაძაბულობებში. ამიტომ გვინდა ყვავდნენ ისინი მზად, აი ამას ეხება დღევანდელი ტრენინგი. ფაქტი არის, რომ ჩვენთან დაფიქსირდა უკვე ეს კორონავირუსი და იმის გამო, რომ ეს არის ახალი ვირუსი, ეს არ არის შესწავლილი ვირუსი, ჩვენ არ ვიცით ამ ვირუსის ქცევა ზოგადად, ამდენად საყურადღებო ერთი შემთხვევაც კი. და რა კი დაფიქსირდა, თვითონ პაციენტის მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის, არ არის მაღალი ტემპერატურები, არ არის სუნთქვის უკმარისობა, ანუ მიმდინარეობა დაავადების არ არის მძიმე, მაგრამ ეპიდემიოლოგიურად, რეჟიმებთან დაკავშირებით იმის გამო, რომ ეს ვირუსი არ გავრცელდეს, დღეს დამატებით სამედიცინო დაწესებულებების ხელმძღვანელებთან არის თათფირი, რომ კიდევ ერთხელ უნდა გავიაროთ, რა უნდა იყოს, როგორი ქცევა ამ დროს სამედიცინო დაწესებულება, როგორი ქცევა პირველადი ჯანდაცვა, ანუ ოჯახის ექიმები, როგორი ქცევა სტაციონარი. ამისთვის არსებობს მწყობრი ჩვეულებრივი გეგმა, შტაბი არსებობს დღეს საქართველოში, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს, ჩართულია ყველა უწყება ჯანდაცვის სამინისტრო, განათლების სამინისტრო, ანუ მაქსიმალურად კონტროლირებადია ეს ყველაფერი.